მოგდით მას მე ეს პირველ ვიდეო დავდე, გავიდა 2 თვე. და მინდა რომ გადავხედოთ რა მოხდა ამ 2 თვეში, რა ვისწავლეთ, რა შეცდომები დავშვით ძირითადად და ასე შემდეგ. პირველი ეს ვიდეო იყო, რაც სრული საშინელება არის. აი ეს ვიდეო უსაქმურობის ფაინალს. არც ვიცი რატო გადავიღე ეს ვიდეო. 36 წამი გიზელდება თან მარტო. და საშინელება არის კონკრეტულად. ხშირად გქონი ეგეთი მომენტი წარსულში რომ გადავხედოთ ჩემს და სულ რომ დავცინიან ვასხავ ხოლმე და იდეაში ერთწლიანი შუალედი არის ხოლმე მაგ პროცესებში. და ეხლა უკვე 2 თვის წინ დადებული ვიდეო რაღაცა მოძო საშინელება არის. ამ ვიდეოზე მეორე რაც არის ყველაზე მეტი ვიმუშავე იდეაში. და ჯერ რაღაც ვიდეოები მოვიძიე, ვიწვალე ედიტში, საშინელი კომპიუტერი მაგ ძალიან ჭირავს ხოლმე თან. მომენტს რა кайფო დასულა 240 ნახვაზე. მე ძალიან მიხარო და აი ვითვლი ყველა ნახვას და რამე. 7 მოწონება ძალიან ჯგრულია თან. ყველაზე მთავარი თემა ისაა რომ მაქსიმუმ 3 ნახვა არის ჩემგან აქედან რა. იმიტომ რომ 3 აკაუნტი მაქვს და ნუ თავიდან ნახულო დავალა იქებ, მაგრამ რომ ვიდეოსაც 3 ნახვა, კაროჩი გაფაქტული ვარო ჩემი არის 3. აი ამ ვიდეოსაც 3 ლაიკი. ეს ვიდეო არის რატომღაც ამახის მაგნუმ ოპუსი და ალბათ დაემთხო კარგად რომ აჭარანეთი დაბრუნდა და თან როგორ უყუროთ ფილმების თემა არის უფასოდ შესწევი და ყველაზე მეტი ნახვა ამას აქვს თან მაგრამ ხარია იმენა ვითვლი ყველა ლაიქს და იზღე და დერბენიერს კომენტარი ხდება. შემდეგ იყო ფრთხილად იყავით YouTube-ზე ეს ვიდეო, იმიტომ რომ ამ ვიდეოს ბოლოში, აჭარანეთის ვიდეოს ბოლოში თქვი რომ შემდეგ ვიდეოში თქო გაგიზიარებთ ad საიტს სადაც უფასოდ უყურებთ ფილმებს ხო. მაგ ვიდეოში ინგლისური საიტებიც იყო და ქართული საიტებიც, მაგრამ ეგრევე დაიბლოკა. და მომივიდა რაღაც გამოცდების ჩასაბარებელი ლინკი, სადაც უნდა გადავსულიყავი და YouTube-ის რაღაცები მესწავლა და გამოცდა ჩამაბარებინა და შესაბამისად მაგის მერე აი ეს ვიდეო გადავიღე რომ ფრთხილად იყავით YouTube-ზე. შემდეგი არის რეკლამის საუნდაუნდ გაქრობა და აქ Brave-ზე ვსაუბრობ, რომელიც ძალიან მაგარი ბრაუზერი არის და არ არის საჭირო რაღაც დამატებითი პროგრამების დაყენება და extension-ების დაყენება, პირდაპირ შლის ყველა რეკლამას ვაფშე. და ამას ძალიან ცოტა ნახვა ქონდა შედარებით თქვენი ვიდეოთან. მე იყო просто ამ ფილმზე წავედით და მეთქი გავჩითოთ განხილვა და ეს ვიდეო საკაიფო დავიდა ლამის 500 ნახვაზე. მე მალევე გავაკეთეთ ეს ძალიან ცხელ და სიცხეში 7 აგვისტოს. მენა რო ვეღარს ვთქავდით და რაღაცა სასტავი. და 64 ნახვიდან 3 ჩემი არის და ეს 3 მოწონებაც ჩემია. და მე რაღაც მე მგონი თვენახევარი ვაფშე არ ვიცი. ზართული ყოფილა ვიდეოების გადაღება. და თვენახევარი აღარ ვდივდი თუ რა იყო, აი ხვალდავდებ, მოდი ხვალდავდებ და ეგრე გავიდა რა 40 დღე. მეტი დაჟე. და მე ამ თამაშზე გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა, იმიტომ რომ რაღაც მაინც ძალიან სახალისო არის. თუ მეგობრებთან თამაშობ ვაფშე ასწორებს. მიდის იქმენ ღადაობები და ეს ადგილი როგორ არიცოდი და ამერიკაში იყო და ასე შემდეგ. ძალიან სახალისოა. ეს არის რაც ამ ორთოში გავაკეთე, რაც შემეზე ძალიან ცოტა ვიდეო არის, იმიტომ რომ დამწყებ YouTuber-ებზე. ეხლა ჩალიჩობ რას, ნუ თეორიულ ცოდნას ვიძენ, სხვა YouTuber-ებს უყურებ რაღაცა და როგორ ხდება და მივედი საბოლოოდ იმ დასკვნამდე რომ დასაწყისში რაოდენობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ხარისხი. იმიტომ რომ ერთის მხრივ ხარისხი რაც არ უნდა კარგი ვიდეო იყოს, მილიონში ერთი არის ალბათ რომ ძალიან გაუვარდება ადამიანს და ეგრევე ძალიან ნახვა ექნება. მაგრამ გადეს ნუ შედარებით ვერ ნახო ქონა. მაგრამ ასე რომ ბევრს უწვალობ ხოლმე ვიდეოზე და აი ამაზე მაგალითად ლუდის ვიდეოზე ძალიან ბევრი ვიწვალე. აუ იცი ნახევარი დღე არა, მაგრამ 1.5 საათი ვაედიტებდი. და იმდენი ნახვა არ ქონდა და რაღაც ფრუსტრაციის მომენტიც არის. ეგეთი სიტყვებიც ვიცი, შიგადაში. ხოდა თავიდან სიმეთ გაცხრობა და რაღაცა რო არ იყოს, დიდ შედეგებს არ უნდა ველოდო წესით. და ეგ დავუღამე, ეს არის პირველი რაც დავუღამე ამ თვეში. პირველი რჩევა. ასე ვთქვათ, სხვის შეცდომაზე რო ისწავლოს ადამიანმა, პირველი ეგ არის. თავიდან რომ დავიწყე ვიდეოების ატვირთვა, მეგონა რომ აუ იმენა იხვალ გავიღვიძებ და რაღაცა 50k და რაღაცა შეუძლებელი რამე და ნორმალურიც არის. შესაბამისად თავიდან რაოდენობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ხარისხი. ნუ ხარისხსაც გაჩნია, ხა სრული საშინელება ჯობია საერთოდ არ ატვირთოს ადამიანი. კიდე ამ ორთოში რა პრობლემაც ქონდა ის იყო, რომ არ ვიცოდი რაზე გადამეღო და რას ნიშნავს ეს. უბრალოდ ორი ვარიანტი არის. ერთის მხრივ მინდოდა რომ რაღაც ერთი კონკრეტული თემა ამერჩია და მაგის გარშემო მეტრიალა და ვიდეოები გადამეღო, რაც ვერავილში ეგ თემა ვერ გადავწყვეტე რომელი მინდოდა ერთი კონკრეტული და მეორე ვარიანტი იყო რომ ცოტა ყველაფერს მოვედე. ამ ორთოში იდეების ხრივაც და თვითონ ვიდეოების ხრივაც და ეგეც საშინელება არის, იმიტომ რომ ძალიან რენდომ აუდიენცია ყურებელი იჭდება მე რა. ალბათ არ ვიცი. მეორე შეცდომა რაც დავშვი ის არის რომ არ ვიცი ჯერ დღემდე რაზე უნდა გავაკეთო ვიდეოები, მაგრამ ის ვიცი რომ მინდა ვიდეოების გაკეთება. ეგ უკვე კარგი არის. პირველი ნაბიჯი არის. ხო და ალბათ დამწყები როცა არის ადამიანი უნდა იცოდეს წინასწარ რომელი გზით წასვლა უნდა. ზურგის ქარის მომენტში.
მესამე შეცდომა რაც დავუშვი ის იყო რომ და ამ შეცდომას უშვებდი ურავი ალბათ ძალიან ბევრი წელი როცა გინდა რომ შენი ვიდეო რომელსაც აწვევ ინტერნეტში იყოს ძალიან კარგი ეს არის ძალიან დიდი შეცდომა პერფექციონიზმის თემაში იმიტომ რომ ერთის რო გინდა რომ იყოს ძალიან კარგი და პირველი და დასაწყისის ეტაპზე რა თქმა უნდა არ იქნება კარგი პრაქტიკამაც მაჩვენა და თეორიულადაც ამტკიცებს უამრავი კვლევა ამას და მეორე მხრივ გაკავებს რომ რაღაც გააკეთო და ნაბიჯის გადადგმას წელავ მე ყოველდღე რაღაცას არ იწყებ ვიდეოს არდებ და არა მხოლოდ YouTube-ზე ყველგან ეს პრობლემა არის როცა გინდა რომ იდეალურად გამოგივიდეს პირველი ნაბიჯი და ეგ არის პირველი დასაწყისში იდეალური არც უნდა გააკეთო დაჟე იმაზე ვფიქრობდი რომ სპეციალურად ცუდი ხო არ გავაკეთო თქო მაგრამ არ არის წადილი აუცილებელი ცუდი გამოვა თავიდან აუცილებლად ხო და ეგ უნდა გაითვალისწინო მე უნდა გავითვალისწინო ეგ შემდეგი რაზეც ძალიან დიდი დრო დავკარგე იყო რომ პერსონაჟის შექმნის იდეა მქონდა რა სახელიც დავარქვი ამ არხს მინდოდა რომ ყოფილიყო ეს პერსონაჟი ცოტა ისეთი მრავალ ახნაგოვანი რომ სხვა ადამიანებსაც დაენახა თავისი თავი და რაც პროყურებადია და აი მოკლედ ხო და მთავარი დილემა რამდენი მაგან დადის რატო არ ძინავს ახალს დილის 5 საათი არა და მთავარი დილემა რაც იყო მაგ დროს ის არის რომ კონტენტი ავარჩიო და მაქედან ამოვიდეს ეს არხი თუ პერსონაჟი და ამ პერსონაჟის ირგვლივ ტრიალებდეს თავად კონტენტი ანუ ერთი რაღაც კონკრეტული თემატიკა ავარჩიო და იმაზე ვიღოთ ვიდეოები თუ იყოს პერსონაჟი რომელიც არის საინტერესო და პერსონაჟიდან ამოდიოდეს კონტენტი ანუ იმას გულისხმობ რომ ადამიანები მოუყურონ მაგალითად ფილმების განხილვას არა იმიტომ რომ ფილმების განხილვა ინტერესებს უშუალოდ არამედ ეს პერსონაჟი ეს იუთუბერი თუ ადამიანი როგორ განიხილავს კონკრეტულად ამ ფილმს მაგაზე ძალიან ბევრი ვიფიქრე საბოლოო ჯამში სამი თემა არის სამი შეცდომა არის მთავარი რაც დავუშვი ამ ორთოში პირველი ის რომ მინდოდა რომ თავიდანვე ყველა ვიდეო შედევრი ყოფილიყო ის გამოც ერთის მხრივ ძალიან დიდი ხანია რო კეთებდი ვიდეოებს და მეორეს მხრივ ნახვები რო აღარ აქვს მერე და ისეთი შედეგები აი წანოვიდნენ ნახვები რო აღარ აქვს და ისეთი შედეგები გულიქცდება მერე არა და მე ხო ძალიან მაგარი ვიდეო გავაკეთე და რატო აღარ აქვს ნახვები ეს იყო პირველი შეცდომა რაც დავუშვი იდეაში არც უნდა იფიქრო თავიდან არც ნახვებზე და საერთოდ არაფერზე არ უნდა იფიქრო თავიდან მე თუ მეორე შეცდომა რაც დავუშვი ის იყო რომ არ ვიცოდი რაზე გადამიღო ვიდეოები ერთ კონკრეტულ თემაზე თუ სხვადასხვა რაღაცებზე და უკეთესი იქნება თუ თავიდანვე მეც უკეთესი იქნება და თავიდანვე მცოდნოდა რაზე მინდოდა დადარება თუმცა ჩემი გზა და გზა ეგეც მოვა და მესამე მთავარი შეცდომა ის იყო რომ აღარ მახსოვს რა იყო მესამე მთავარი შეცდომა ალბათ მოსვენის უნარი რო არ მაქვს საკუთარი თავი მოსვენის უნარი რო აქვს ეგ არის მესამე შეცდომა ეხა ახალი ნავთობი თორე წერან რაც ვისაუბრე აღარ მახსოვს ამ ვიდეოს მომავალში აუცილებლად ნახავ იმედი მაქვს გათვალისწინებული მექნება ეს შეცდომები და აღარ დავუშვებ შეცდომებს და დასკვნის სახით ალბათ ეხლაც არ ვიცი რაზე უნდა გავაკეთო ვიდეოები შემდეგში და ალბათ ეგ არის თავარი უნდა იცოდე რას აკეთებ და როგორ უნდა გაიგო ალბათ უნდა გისწორდებოდეს ეგ რაღაც საბოლოო ჯამში ეგ თემანი მოკლედ უნდა გისწორდებოდეს და არ უნდა იფიქრო ბევრი just do it